და ჯერისთვის, რაც ტელეკომპანია Iberia გრძნობს თითოეული პოლიტიკური სუბიექტის მხრიდან, თითქმის ყველა პოლიტიკური სუბიექტის მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან პრაქტიკულად, პრეზიდენტისგან, სახალხო დამცველისგან და ასე შემდეგ. მიუხედავად ყველაფრისა და ყველა იმ რეკომენდაციისა, რაც ქართულოცნებამ მიიღო საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლისგან, პროპაგანდა უთიფარგძელდება და სამაგიეროდ არც ერთი მათგანი არ ფიქრობს, რომ ფინანსთა სამინისტრომ შეასრულოს ის ვალდებულება, რაც აქვს. შეუძლია ერთ კომპანიას 100 მილიონი ჩამოწერონ და მეორეს 50 მილიონი, რომელიც მათ შორის მათივე მეშვეობით შეუქმნეს ეს ვალიც, არც კი გადაუნაწილონ. რა პროცესი მიდის? დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის. Ну, პირველ რიგში ვიტყვი, რომ იმოდი გაცხრობა არ ამაქვს, იმიტომ რომ მოლოდინებიც არ ქონდა. სამწუხარო უბრალოდ ის არის, რომ ეს ხელისუფლება არის პრაქტიკულად მესამე ასეთი მანკიერი წრე ჩვენი საზოგადოებისათვის. მე ვფიქრობ, თუ ვინმეს ეჭვები ქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ მართალია თუ არა ეს საქართველოში ბიზნესი ისევ ისე მიმდინარეობს, ბიზნესის ტერორი როგორც წინა ხელისუფლების დროს, ან წინა ხელისუფლების დროს, მე ვფიქრობ, ბოლო ჩანაწერის შემდეგ აი ეს ყველაზე უტიფარები ვინც არიან, დაუშვათ მართველი პარტიის სახები, მათაც კი ძალიან გაუჭირდებათ, იმიტომ რომ ყველაფერი არის პირდაპირი ტექსტით ნათქვამი, რომ უნდა შეიქმნას ერთი კარტელი, რომელიც მთლიანად გააკონტროლებს დარგს. და ნათქომი არის ისიც, რომ ეს კარტელი ფუნქციონირებს უჩას კურირების ქვეშ და იქ პარტიას ექნება თავისი წილი. Ну მეტი რაღა უნდა ითქვას და მეტი რა ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს, ჩემთვის გაუგებარი არის, როგორც ზუსტად ნუგზარ შევარდნაძის დროს იმართებოდა რავი მაშინ ავტოპროდუქტების თუ რომელიღაც ბიზნესში იყო ასე ვთქვათ ეს იურისდიქცია დამყარებული, მე იყო კეზერაშვილი და კიდე ეს ბანდა წინა ხელისუფლების დროს, რომელიც აკონტროლებდა ბიზნესის ყველაზე უფრო შემოსავლიან დარგებს. დღესაც ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოში ბიზნესი არ არსებობს, თუ იქ პარტიას, როგორც მოიხსენებენ ამ ჩანაწერში, არ აქვს თავისი წილი. ეხა ეს ქვეყნისთვის უამრავი სხვადასხვა ტიპის პრობლემაა. პრობლემაა პოლიტიკურად, იმიტომ რომ ეს არის მაფიოზური წარმონაქმნი, რაც სიცილიურ ფირმებში და რაღაც 30-იან წლების შეერთებულ შტატებში რაღაც ლაკი ლუჩანო და ვიღაცები რომ ლაპარაკობენ ერთმანეთში, აი ისეთი საუბარი გვესმის ჩვენს სახელმწიფოს პირველი პირების მხრიდან. მეორე მხრივ უნდა გვესმოდეს, რომ არის ძალიან დიდი ეკონომიკური პრობლემა. რატო არის საქართველოს ეკონომიკური დეპრესია და რატომ არიხვანას გარდა ჩაი ვერ გაახარეს და ციტრუსი ვერ გაახარეს და არაფერი არ იწარმოება, იმიტომ რომ არავინ ამ ქვეყანაში არჩადებს ფულს, არც ერთ მილიონს და არც ერთ ქარხანას არ გახსნის, იმიტომ რომ იცის, რომ მეორე დღეს უნდა მოაკითხოს ჯანყარაშვილმა, მეორე დღეს უნდა მოაკითხოს მამაცაშვილმა, ჩუბინაშვილმა, ეხა ახალი პერსონაჟი გამოჩნდა კიდე და უნდა მოთხოვოს, რომ აი შენ რო ფული ჩადევი, შენ რო ინვესტიცია ჩადევი, შენ რო ჩაის კომბინატი თუ ციტრუსის კომბინატი გახსენი და 200 კაცი რო დაასაქმე, ეხა ეს ყველაფერი უჩას უნდა გადასცე და შენ რაღაცა პატარა 3%-იანი აქციების პაკეტს დაგიტოვით და ნუ ბოლოს და ბოლოს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი წელს არჩენო გარემოზე ახდენს ზეგავლენას. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ პრაქტიკულად, რომ Iberia არის ხელისუფლებისთვის მიუღებელი, იმიტომ რომ ეს მედია საქართველოში, რომელიც, ну, აი, სხვა შორის, როცა მაესტროს ასე ვთქვათ, შესახებ მიდიოდა, გარიგებოდა, იგივე ტექსტები იყო, რომ უბრალოდ ვალი აქვს და ეხა რაღაცა უნდა რუსთავიორს დადარებდნენ მაშინაც და აი მაესტროზე უნდა გადმოართვინოთ რუსთავიორიდან. მაესტრო არის დღეს, როგორც აი ტრეპიკინგის სხვერპლი გოგონა რა დღეში შეიძლება ჩააგდონ თურქეთში. შეხედეთ რა დღეში არის მაესტრო. ტელეკომპანია იმედში მესამე სართულზე ერთი ჟანგიანი ოთახია გამოყოფილი. აი ეგ არის ტელეკომპანია მაესტრო, რომლის აღორძინებასაც აპირებდნენ და რომ რუსთავიორიდან რომ ხალხს მაესტროზე უნდა გადაერთო, მე მგონი მაესტროს ჟურნალისტების თვითონ სამუშაო საათებშიც კი მაესტროს აღარ უყურებენ. აი მაესტროს უნდა დაამსგავსო ტელეკომპანია Iberia, რომ თქვენს ტელეკომპანია იმედის რომელიღაცა სართულზე გამოგიყონ ერთი ჭუჭყიანი ოთახი, სადაც იქ პირდაპირ დისკი მოგივათ და გეტყვე რომ აი დღეს ეს იქნება Iberia-ს ახალი ამბები და გაუშვებთ თქვენს მორჩილად. ეს არის უკვე ისტორიის მსვლელობის წინააღმდეგ წასვლა და მე ვფიქრობ, რომ ივანიშვილი, როდესაც გვეთამაშება იმ წესებით, რა წესებითაც გვეთამაშებოდა კეზერაშვილი და ის რა ქვია ნუგზარ შევარდნაძე, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად იქ წაიტეხავს კისერს, სადაც იმათმა წაიტეხეს. გასაგებია, დაგიბრუნდები კახა, დიდი მადლობა. ლევან, შენ დადიხართ ბევრს რეგიონებში და ძალიან ბევრი ყვება, რომ რეგიონებში პრაქტიკულად ამ შემთხვევაში თბილისში თუ რაღაც მნიშვნელოვან ბიზნესში ჩაჯდომაზეა, ბოდიში ჟარგონისთვის ლაპარაკი, რეგიონებში უკვე წვრილ და საშუალო ბიზნესაც ვერ დაიწყებ, თუ ან მაჟორიტარი დეპუტატი ან ადგილობრივი ხელისუფალი არზის წილში. ძალიან ბევრი მომდის ხმები სხვადასხვა რაიონიდან, მე პირადად ამაზე გადაცემაც არაერთხელ გამიკეთებია, რომ პირდაპირ ეთხოვენ, აი რაღაც ბენზინგასამართი სადგური ორი იმითი, რა ქვია, ონკანით ასე ვთქვათ, უნდა გინდა რომ გააკეთო, რომ ეს თავის ბუნებით არ არის გლობალური ბიზნესი.
კაცად ადგილს არ გამოგიყოფენ შენობას, არ გამოგიყოფენ მიწას, არ მოქცევენ თუ რომელიღაცა ადგილობრივი ხელისუფალი არ არის ამას ჩართული და როგორც ძალიან ბევრი ფაქტი გვაქვს თქვა ერთ-ერთ რეგიონზე და მთლიანობაში ალბათ სხვა რეგიონებსაც ეცნობი შენ შეიძლება ყველგან ვერ ახერხებ ჩასვლას. როგორი დგომარება მართლაც ასეთი ძიმე კორუფციული ჭაობია? კი, მოდი არჩილი, ძალიან მოკლედ და პირდაპირ ვთქვა, ეხლა მაყურებელი თქვენი ეთერიდან მათ შორის და სხვა სხვა ეთერებიდან მუდმივად ესმით ხოლმე საუბარი იმაზე რომ კორუფციაზე, აი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ამ შემთხვევაში და როცა არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენდი, მაშინაც უამრავი კვლევის შესახებ არის ცნობილი, რომელიც კონკრეტულად კონკრეტული თანხების მოპარვას ეხებოდა. რამდენიმე ამბავს ვიტყვი, რა დღეში ვარ ხო, ეხლა კახა საუბრობდა პირველი. ესე იგი, ჩვენ ქვეყანას ოლიგარქი ივანიშვილი მართავს ისე როგორც მან იშოვა ფული და როგორც მართავდა ბიზნეს და ეს იყო ეს შემდეგი სქემა: თაღლითობა, ყაჩაღობა, დაშინება, შანტაჟი, მუქარა და შესაბამისად ეს მოდელი გამოიტანა ახლა ქვეყანაში და ქვეყანას მართავს ასე. ნახე, ჩვენ როცა ქვეყანას ყავდა ბოტასიპარია პროკურორი ფარცხალაძე, ნუ ესე შეარქვა საზოგადოებამ ხო, რაღაც კრიმინალში იყო მხილებული ეს ადამიანი გერმანიაში თუ არ ვცდები და მე აღმოაჩინეს რამდენიმე თვის შემდეგ ეს ოპოზიციამ გაასაჯეროა და შემდეგ ეს ადამიანი გადააყენეს თანამდებობიდან. და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ კაცმა რომელმაც რამდენიმე თვე იმუშავა თანამდებობაზე მთავარ პროკურორად და რამდენიმე 1000 ლარი ქონდა ანაზღაურება რომ მოვიდა არაფერი არ ქონდა და შემდეგ ორ დღეში შეიძინა 5 მილიონი ლარის ქონება. ამაზე არაერთხელ გვისაუბრი არჩილ. ამ საქმის გამოძიება გინახავს? როგორ შეიძლება, აი მარტივი კითხავს სვამ ხო, როცა შემოსავლები არ ქონდა იმდენ 5 მილიონის ქონება როგორ იშოვა ყოფილმა პროკურორმა და როგორ შეიძლება ორ დღეში? აი ამაზე ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში გამოძიება დაიწყებოდა. ამაზე გამოძიება არ გვახსოვს. ასევე ვიცით რომ ფარცხალაძე აღარ იყო პროკურორი, მაგრამ ფინანსთა სამინისტროს ავტომობილით გადაადგილდებოდა, ხო? ანუ არავინ არ დაინტერესებულა ამით. ეხლა რაც შეეხება ქუმსიშვილს, ხო, იგივე დიმიტრი ქუმსიშვილს და დაკავშირებით უამრავი კითხვაა და ეხლა აუდიტის სამსახური დებს დასკვნას და არის თურმე რაღაცა პროკურატურის საქმეების გამოძიება დაიწყო. თქვენ კაი ხალხო, რატო არ ძიებთ იმას, რომ აი RMG Gold-ს რომ მიწას აძლევდა დიმიტრი ქუმსიშვილი ეკონომიკის სამინისტრო და ყიდი და მიწას და შემდეგ ოპოზიცია რომ შევიდა და მიიღო მონაწილეობა იმაში, რა ქვია, ამ ასე ვთქვათ ტენდერში თუ რაც იყო, ხო? 15000 ლარად რომ გამოიტანა იმან, რა ქვია, სახელმწიფომ ის თურმე 5 მილიონი უღირდა კომპანიას. და სხვა მიწები რომ მქონდა, იგივე მიყიდულა რომ 300 ჯერ ნაკლებად დიმიტრი ქუმსიშვილს. ამაზე გამოძიება რატომ არ დაიწყო? კორუფციულ თემებზე როდესაც ლაპარაკობდით, ჩვენ მაშინდელი პრემიერი კვირიკაშვილი შანტაჟიტებს ქვეყანას. კი, არა, ნახეთ, მესმის ბევრი მსმენია, იმან მოიტყუა, ამან არასწორი თქვა და გადის დრო, თქვენ кай ხალხო და ერთი წლის მერე, ორი წლის მერე აღმოაჩინენ, უხ, ის რა ცუდი კაცი ყოფილა, 700 მილიონი წაიღო, ისე რომ ბიზნეს არ გაუგია, თურმე რაკარიკაცია ბიზნესა და ჩვენ რო ვამბობდით, მაშინ ბიზნესა თურმე საუკეთესო პრემიერობის კანდიდატი იყო და შემდეგ აღმოჩნდა რომ თურმე მოიპარა ამ კაცმა 700 მილიონი. ანუ ამ ქვეყანაში იგივე, აი, მოძ ძალიან მარტივი რამე ვთქვა რა, მილიარდელი ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაც შული გახდა გაღატაკებული ქართული ხალხის გასამდიდრებელი, ხო? და იგივე მისი ძმა არჩილ მამაცაშვილი. ეხლა უჩა თუ დიდ ბიზნესებს ალაგებს, ხო? არჩილ მამაცაშვილი მაგალითად მისი ქარდუ კომპანია დაზღვევით და ალაკახნიაურ რომელიც ქართულ ბანკის თავარი იურისტია და ბიზნეს პირადი ადვოკატია, უკაცრავად რა მილიონობით ლარის ტენდერებს იგებენ ალაკახნიაური მისი შვილი და არჩილ მამაცაშვილი და მისი კომპანიები. ბიუჯეტი და ღებულობა პირდაპირ მილიონობით ლარს. ეხლა უჩა მილიონებზე უფრო არ იმაშება, ეხლა უფრო ათობით და ასობით მილიონზე გადის პირდაპირ. ესე იგი, უჩა მამასაშვილი და დაახლოებულმა კომპანიებმა, ბიზნეს ივანიშვილის დეიდაშვილმა, კობახიძემ, ნუ ამ ხალხმა 40 მილიონი კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი მიითვისა ფაქტობრივად საქართველოს ტერიტორიაზე. 4000 ჰექტარი მიწა იყიდეს, ისა რა ქვია, არჩი და აქედან 2 მილიონი ნახევარი კვადრატული მეტრი სახელმწიფოს მოუნდა და მიყიდა ერთ ლარად. ну თუმცა იგი ინვესტიცია უნდა განხორციელებულიყო, წამოახლა მე და შე ჩავიდეთ აბაშაში და რა ინვესტიცია იქ ერთი ლარის ინვესტიცია თუ აქ ჩადებული, ანუ უჩა მამაცაშვილს და ან ბიზნეს ივანიშვილს დაყოთ ერთად. და იმ დროს ხუმრობით თუ, მაგრამ ეს ხუმრობა კი არ არის, მე რასაც უყურებ ახლა, ბიზნეს ივანიშვილი ოფიციალურ ბარიგობას აპირებს და კითხულობდი რა თქმა უნდა ამ კაც 40 მილიონი კვადრატული მეტრი მიწის დაკვეთი აბაშაში და სავარაუდოდ დაგეგმილია მარიხუანას პლანტაციების გაშვება. აბა სხვა რა თქმა უნდა ამ კაც ამდენი 4000 ჰექტარი აბაშაში ვერ ამოხსენებ. ეს ხალხი გახდა ჩვენი გასამდიდრებელი რა, ბიზნეს ივანიშვილი, უჩა მამაცაშვილი. ეხა ყველაზე მაგარი ახალი მოთამაშე შემოვიდა, რო თქვი, ხო? ესე იგი, ჩანაწერში ყოფილი მინისტრი საუბრობს, რომ თურმე ბიზნეს ივანიშვილის დაცვის წევრი და ახლა რომ სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსია ჩუბინიძე, თურმე ის მოაგვარებს და დაალაგებს ტელევიზიის და ბიზნეს ამბავს. და ეს კაცი დღეს თანამდებობა, ეხა მე და თქვენ რომ საუბრობთ, თანამდებობაზეა. არცა გამოძიების დასრულებამდე არც უფლებამოსილება არ შეწყვეტია. არც არავინ არ გამოსულა და ახსნა გამარტება არ უთქვამს, რომ ეს კაცი რანაირად რჩება კაც თანამდებობაზე. მათი მინისტრი, რომელიც ასევე რკინიგზაში იყო სამეთვალყურო საბჭოს წევრი, ხო ესე იყო, ყიფიანი, ხო? ესე იგი, ბიზნესმენს ესაუბრება რაღაცა ატკატებზე, ბიჭებთან რაღაცა ფულის გაყოფაზე, ჩუბინძე რო საქმეს მოაგვარებს, ეს კაც თანამდებობაზეა. ჩვენ ქვეყანაში კი არ ცხოვრობთ. ჩვენ ვცხოვრობთ რაღაცა მაფიოზური კლანის მიერ დათხრეულ
რაღაცა შეპესეში შარდაც ფაქტობრივად რაღაცა კუთხეში მიმწყდეულები ვართ, ხო? იბერიასთან დაკავშირებით, ეხლა ძალიან ერთი რამე უნდა თქვა, მათ შორის სოციალურ ქსელში რამდენიმე პოსტ წავაწყდი რა. პირდაპირ თქვა ის არჩილ, მე ტელევიზიას დამოუკიდებლად თვლი, მანამ სანამ ხელისუფლება არ ერევა მის სარედაქციო პოლიტიკაში. თორემ მე შეიძლება სულაც არ მომწონდეს თქვენი არქის სარედაქციო პოლიტიკა, ან რომელიმე გადაცემა არ მომწონდეს, ან ვამბობდე რომ ამას ის რატო ყავს სტუმარი, ან ეს რატო გააშუქეს ასე. ეს შეიძლება ჩემი სუბიექტური აზრი იყოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ამის გამო თურმე ეს მედია არ არის დამოუკიდებელი. ყველა მედიას აქვს თავისი მიზანი, თავისი კომერციული მიზნები, თავისი მათ შორის შესაძლოა პოლიტიკური მიზნები კონდეს. ეს არ არის არავის საქმე. თავისუფალ ქვეყანაში თავისუფალი მედია არის. მანამ სანამ მისი ფლობელი არის თავისუფალი სარედაქციო პოლიტიკაში და რასაც უნდა, როგორც უნდა, მის თანამშრომლებს რასაც გინდა არჩილ იმას რომ აკეთებ, აი ეს არის თავისუფლება. მე ხა მომეწონება თუ არ მომეწონება, ეს არის ცალკე ეს ყველაზე მეტად აფხო. აი ეს არის ლევან თემა, როდესაც ისიც კი იციან, უფრო მეცაც გეტყვი, რომ ქართულ ოცნებაში ისიც კი იციან, რომ მაგალითად იგივე მე და ჩემი კოლეგები, ვინც ამ არხზე ვმუშაობთ, რომ ფლობელი საერთოდ არ ფლობელიც არა, დამფუძნებლები არის, ფლობელებიც აღარ არიან. დამფუძნებლები საერთოდ არ მონაწილეობენ, ამიტომ ჩემზე ზეწოლა, თქვათ, ფლობელისგან თუ დამფუძნებლისგან რომ მოუნდეთ ან სხვა კოლეგაზე. ისიც არ გამოდეთ, ერთადერთი ვარიანტია, რომ არ ვიარსებოთ, ხო, და წაიღო. მაგას ვამბობ, რა, პირდაპირ გაქცევე მარწუხებში, კონკრეტული ჩანაწერები მოვისმინე და ეხა გამოვიდე და თურმე ჩვენ რომ ბიზნეს გადარჩენა გვინდა და მაგრამებს ვეუბნები ხო რა? მაგრამ შეიძლება მე საერთოდ სულაც არ ვარ მწეველი, თუმცა ნახეთ აი ამ ქვეყანაში რასაც იყიდით ხალხო, სიგარეტი რო სიგარეტია, რომ გაგიძვირდათ ის სიგარეტი რა და უფრო მეციხდით ვიდრე იყიდით. ფორმე ნაწილი მიდის ჭყალებში, ოფშიაკი, ოფშიაკში პარტი ქართულ ოცნებაში მიდის პირდაპირ. ნაწილი მიდის უჩამამასაშვილთან, ნაწილს ინაწილებენ ვიღაცა ყაჩაღები და შემდეგ თურმე რაღაცა 10% და დარჩეს ბიზნესმენს, ან 5% რომელმაც ეს ყველაფერი რეალობაში უნდა ამუშაოს, ხო? ხა უკაცრავად რა, მართლა ეს რა წყობაა და რა ქვეყანა არის? იმიტომ დღეს ვინმეს უკვირს მონოპოლიები და ფასების დარამეზე, ხა ჩვენ ნახეთ ერთი სქემა არჩი რომელიც გასაჯაროდა, რომელიც უკვე ღიად საუბრობს მათ შორის ომეგას დამფუძნებელი. ეს არის ერთი კონკრეტული შემთხვევა, როცა ადამიანმა ადგა, დაიღალა ალბათ ეს ადამიანი, ხო? ისო თვითონ მოვიდაო პრობლემის მოსაგვარებლად თქვაო და ამიტომ ესაუბრებოდითო ჩვენო. იმ კაც კი არ უთხოვია დამაკაჭაღებს და გამძარცვა. პრიმიტიული რიტორიკა, ამიტომ რომ სახელმწიფო ვალდებულია, როდესაც უქმნის პრობლემებს ბიზნესს, თავად ბიზნესი აკითხავს, რომ გაიგოს წელიწად ნახევრის წინ გამძარცვა და დამაკაჭაღებს. წელიწად ნახევრის წინ მიაკითხა, რომ აი ფაბრიკა რომ გამიჩერე ხელოვნურად სამჯერ და ვალები რომ დამიგროვდა ამის გამო რომ ფაბრიკა გამიჩერე და მე რომ თან საურავებიც დამიმატე რესტრუქტურიზაცია მომიკითხოთ ერთი ერთი ასტრასგას რამდენი ჩამოაწერეს მომიკითხოთ ხო ვისი ინტერესი იყო და რატო ჩამოაწერეს და როგორ არის საერთოდ ხო ეხა ესე მიდგომ არ შეიძლება მოდი პირდაპირ თქვა რომ ეს არის ზეწოლა მათ შორის მედიას და პირდაპირ ეხა იქო გაშიფრული იყო არა საბოლოო ჯამში ესე იგი ისე უნდა ყოფილიყო ეს შემოსავლები რომ აღარ ყოფნოდა ტელევიზიას მე ყოველ შემთხვევაში ასე გავიგე ძალიან მარტივია ნახე ტელევიზიასთან დაკავშირებით ეხა მაესტრო რა მაესტრო ფაქტობრივად გააუბედურეს და იმ ტელევიზიიდან არაფერი არ დარჩა. ჩვენ ვნახეთ რომ რუსთავერთან დაკავშირებით რა განზრახვები ჰქონდა პრემიერ-მინისტრს მაშინდელს და შემდეგ არაფორმალურ მმართველს და ახლა პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილს და რომ არა ევროპული სასამართლო დღეს კიდე რა რეალობაში ვიქნებოდით ღმერთმა უცხის. ტელევიზიასთან დაკავშირებით და ჩვენც ვნახეთ რაღაცა მინი თავდასხმა, რომელსაც ფრისიე რეაგირება მოყვა და შემდეგ არ ვიცი სიმართლე გითხრა. მე როგორ გაგძელდა სამე, მაგრამ რიერიში მიიტანეს ტევე პირველზე. და ახლა ხედავთ ტელეკომპანია იბერიას მიმართ. ერთადერთი ტელევიზია ხა ტელეკომპანია იმედი რომელიც ჩემთვის ასოცირდება ხელისუფლებასთან აქვე უნდა ითქვას რომ ვისთანაც არ უნდა ასოცირდებოდეს ტევე იმედი ნებისმიერი ხელისუფლება რომელიც მოვა არ არის როგორც უნდათ ისე იმაუწყებლონ რა და რაც უნდა ის გააკეთონ მაგრამ ერთ-ერთი ტელევიზია ხა ამ წუთას აბა საზოგადოებრივი მაუწყებლობა საერთოდ პულსი არის ინჯება ხო ტელეკომპანია იმედი რომელიც პირდაპირ ასრულებს მათ დავალებას და აი მარტო ამ ტელევიზიას აქ ყველანაირი შესაძლებლობა და საშუალება ფუნქციონირების რატომ იმიტომ რომ ბიძინა ესკობარმა რო გადაწყვიტა ნარკოტიკებით ვაჭრობა რა გამოვიდა იმედის ერთ-ერთი ჟურნალისტი და თქვა რომ წვანე ოქრო არის თურმე მარიხუანა. ხო, თუ დაჭirdებათ თუ ბიძინა, დიდი ბიძინა იყოს RMG Gold-ის და ესე იგი მიერ საყდრის იყო ნაგავი და აიწებენ როგორი ნაგვის ბუდე იყო საყდრისი. აი ესეთი რიტორიკით საუბრობენ ტელევიზიაში და თქვენ ამას რომ არაკეთებთ და თქვენ რომ თავისუფლად მათ შორის შეიძლება არ ჩვენი პოლიტიკური პარტია არ მოგწოდოთ და ბევრჯერ ესე დაგიფიქსირებიათ, თუმცა არც იმას უარმალავ, რაც რიგ შემთხვევაში, რაც ესე იგი ამ ქვეყანაში ხდება, აი ამიტომ თურმე ბურთი უნდა ჩაგიდონ პირში ფული უნდა ჯიბეები უნდა დაგიცარიელონ თქვენი დამფუძნებელი გააკოტრონ და თქვენ დაგადუმონ ხო რაც ცოტა არ იყო ძალიან ძლიერი ამიტომ რომ არ ვიქნები თაკ და როგორც მოდიოდით აქამდე ისე გვიხლავე სხვაგან სხვა შეიძლება ხუმრობით ვიძახ ხოლმე რომ მომეც ჩემ მოგზალებულ სამუშაო სივრცეში თავისუფლად მუშაობის საშუალება თორე შეიძლება ვერად უფრო არამოგზალებულ სივრცეში გაიგონონ მე ჩემი და სხვა ჩემი კოლეგების ხმა კახა გამოძიების თემა გავაგზავნოთ
მე მახსოვს რომ ეს რაც უკრაინული ვიკილიქსის ჩანაწერები რო გავიდა რომ ის ავთენტურობაზე დაობდნენ საკითხავიც იყო და მომენტალურად ასე ვთქვათ საგამოძიებო უწყებებმა დაიწყეს რეაგირება ჭეშმარიტ მოწადინებით დღეს როდესაც ქართული ოცნების წევრები საერთოდ არ ამბობენ თემას ამ ჩანაწერების ავთენტურობაზე უბრალოდ ტექნიკურად დასაზუსტებელია და დასადგენია და ეს ფორმალობაა თავისი არსით მიუხედავად იმისა რომ არანორმალური რაღაცები გავიდა გამოძიება თუნცა გამოძიების დაწყება არაფერს არ ნიშნავს და მე პირადად დიდი ნდობარი აქვს მაგრამ გამოძიებაც კი არ არის დაწყებული ძალიან სწორი აქცენტი იყო და ძალიან ამ ეპიზოდმა ერთი პატარა ნიუანსი არის შეიძლება მაგრამ ძალიან კარგად დასახა აი რა საწყალ რა უბედურ დღეში არის ქართული სახელმწიფო ჩვენ უყურებთ რომ დემოკრატიულ ქვეყნებშიც კი სადაც გუნებრივია კორუფცია შეიძლება ბევრად ნაკლები იყოს ვიდრე საქართველოში თელავის პროკურატურა როგორც რიგით მოქალაქეს დაატარებს ბენიამინ ნეთანიაჰუ 20 ჯერ იყო უკვე წელს დაკითხვაზე. ნუ ბერლუსკონი საერთოდ გადააყენეს. სარკოზი შინაპატიმრობაში იყო და 24 საათიან დაკითხვებს უწყობდნენ. ტრამპი მსოფლიოს უზარმაზარი ქვეყნის პრეზიდენტი არის და საარჩევნო შტაბის უფროსი დაუჭირეს და ჩვენ ვხედავთ რომ ნორმალურ ქვეყნებში რას ნიშნავს მართლმსაჯულება რომ მათთვის ხელშეუხებელი არავინ არ არის. საქართველოსში ტრამპზე და პირველ პირზე და პრეზიდენტზე და პრემიერზე კი არ არის საუბარი. სამი დღე ითხოვდა მთელი საზოგადოება, ტელეკომპანია იბერია, პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ დაიწყოს გამოძიება. პროკურატურა, თავი პროკურორი იმალებოდა, ელემენტარულად განცხადების გაკეთებას ვერ ბედავდნენ. და როცა გავიდა უჩა მამაცაშვილის განცხადება, 15 წუთში გააკეთა პროკურატურამ განცხადება, რომ იწყებს გამოძიებას იმაზე, რაზეც უჩას ნებართვა მიიღეს. თქვენ გესმით, რა საწყალ დღეში ვართ, რომ ესე იგი ვიღაცა უჩა ეგ არ ვიცი ვინ არის ის ხო ქურდია და ეს რა ვიცი რა ქვია კონსოლიერი არის მაგისი ესე უჩას ნებართვა სანამ არ გაიცა კომუნისტების როდესაც კი მინდა გითხრათ რომ თავი პროკურატურა რაც იყო საქართველოში ნუ მოსკოვს ემორჩილებოდა მაგრამ ადგილობრივ ცეკაზე ისინიც კი აწარმოებდნენ კორუფციულ ძიებას თქვენ წარმოგიდგენიათ რა დღეში ვართ რომ სამი დღე თავი პროკურორი და მისი პრეზიდენტი და ყველა პროკურატურა იმალებოდა და ვიღაცა უჩაი რომელიც არის უბრალოდ ბიზნეს დეიდაშვილი სანამ უჩამ არ უთხრა რომ დაიწყეთ ბიჭებო გამოძიებაო მანამდე თავი პროკურორი შინაგან საქმეთა სამინისტრო და მთელი ძალოვანი სტრუქტურები აი საწყლები კაბინეტში იჯდნენ და ვერც ბედავდნენ იმასაც ვერ ბედავდნენ არჩილ რომ ეთქვათ რომ არ ვიწყებთ გამოძიებას იმიტომ რომ ეგეც არიწოდნენ იმასაც ვერ ბედავდნენ რომ დაერეკათ ბიძინა ივანიშვილთან და ეგეთქვათ რომ ბატონო ბიძინა როგორ არის საჭირო პოლიტიკურად დავიწყოთ გამოძიება თუ არ დავიწყოთ ამასაც როგორ არის საჭირო ხო ამასაც ვერ ბედავდნენ იმიტომ ვერ ბედავდნენ რომ ეს რო ეკითხა შეიძლება ეს იმკაც გაეგო ესე იგი როგორც მის საქმეებში ჩუბინიშვილი ამბობს ამას გახსოვთ მაგკადში იქითაც არ გვინდა რაღაცა რო ეკითხოს რომ ამე არასწორად და არ გაიგონო. აღმოსავლური დესპოტიის ნაირსახეობა არის, როდესაც ქვემ დგომის, ზემ დგომს რაღაცას რო ეკითხება, ის კი არა თავის საქმეს აკეთებს. თუნდაც რო ეკითხოს რომ ბრძანებელო, ესე ხო არ ჯობია, ესე შეიძლება ვიღაცამ არასწორად გაიგოს. აი ქერის უბანს დაემსგავსა სახელმწიფო. თუ ვიღაცა მიიჩნევდა რომ 5 წლის წინ, 4 წლის წინ, 6 წლის წინ, როგორც შეთქვი 2015-ამდე თუ რომელ წლამდე ქერის უბანი იყო პაროდია იმისი, რაც ქვეყანაში ხდებოდა. ეხლა ამ პაროდიის მიხედვით ესე იგი პირდაპირ მოერგო მთლიანად ქართული ოცნების მართლობა, სადაც პინგვინები თუ რაცხოველები არიან, იქ ლემურებს დაემსგავსა ყველა სახელმწიფო ჩინოვნიკი და ეს იყო უსამართლო ეს ეპიზოდი. იმიტომ რომ სამი დღე ხა ამას ყოველდღიურად საინფორმაციო გამომიმ ქართული ოცნების მომხრეებსაც მინდა ვკითხო რომ ამაზე ოცნებობდით? რომ ქვეყნის მთავარი პროკურორი იქნებოდა, ესე იგი მე მინდა გითხრათ რომ შევარდნაძის ოპოზიცია ხედავენ საერთოდ და ძველ ქართულ ოცნების აქტიური მონაწილეები რომლებმა საკუთარ ძიმე დღეებს გაიარეს მათ შორის 2012-12 წლებში თითოეული მათგანი დაფანტულია მე არაერთი ადამიანი შეხვდა რომლებიც მიყვებოდნენ რაზე წოლის ქვეშ იყვნენ რომ ბინამიაქი რავა ოფისისთვის ქართლოსებს რომ სახლკარი დაკარგა და ასე შემდეგ 2012 წლის პერიოდში თითოეული მათგანი რომელიც იდეალურად იცნობს ქართულ ოცნების ასე ვთქვათ ნაღებ ნაწილს რომ გაუბედურებულია ვიც ადამიანები რომელიც უსახლკაროდ დარჩნენ და არც ერთ მათგანთან კომუნიკაციაზეც კი არ გადის ქართული ოცნების ასე ვთქვათ უკვე ჩინოვნიკები მოცამაში პირიქით დასდებდნენ ხოლმე ხვეწნამ უდარით. ამიტომ ქართული ოცნების გულშემატკივრებს მე ბევრს ვიცნობ და ძალიან კარგად ვიცი რომ არის საოცარი გაოცხოება და ისინი პირიქით დღეს ეძებენ აი ამ რაღაც პოლიტიკურ ასე ვთქვათ ოპოზიციაში რაღაც საყდენებს რომ ქართული ოცნების მიმართ ხილების რეჟიმში გადავიდნენ. ძალიან ბევრი და დიდი უკმაყოფილოა დღევანდელი ქართული ოცნების მიმართ რომელიც განაც როგორც წაღან თქვი პრაქტიკულად მარტოსახელი. ჩვენ თავი ერთი რაღაცა არის ხა რომ აქ გლახსნა ამბობებით ეს კი არ უნდა მოყვეთ. აი რაღაცნაირად უნდა დავინახოთ რომ მესამე ერთი და იგივე წრეზე მივდივართ და
ჩვენს დროში ხა ვერავინ ვერ მოუტყუ ვერც მე და ვერც ლევანი და ვერც ხო პარტიები ტყეში ვერ გავარტეთ და პარტიზანობას ვერ დავწყეთ. ამ ქვეყანაში ერთადერთი წამალი ამ ვითარების არის არჩევნებზე წასვლა. თუ 1,000,000-ზე მეტი ადამიანი ამას წარსული წლების სტატისტიკაზე დააყნობით ამბობ. თუ 1,000,000-ზე მეტი ადამიანი მივა არჩევნებზე, მაშინ ჩვენ ყველა ერთად, ის არა რომ მე რომელიღაც მე როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი ვიღაცა სხვა კანდიდატს მოუგებთ, არა, ჩვენ ყველა ერთად მოუგებთ აი მასას, რომელიც 15 ლარზე იყიდება. თუ 1,000,000-ზე დაბალია აქტიობა, როგორც წესი იგებენ ამას ყველა სტატისტიკა აჩვენებს, აი ეს 15 ლარიანი კოორდინატორები. ამიტომ ჩვენ საზოგადოებას მინდა მოუწოდო, რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ მოხვალ და მე მომცემთ ხმას, მაგრამ ამაში არ არის პანაცია. პანაცია არის, რომ მოდით და ვინ საჭიროდ გინდათ, იმას მიეცით ხმა, იმიტომ რომ თუ 1,000,000-ზე მეტი ქართველი მოვიდა ამ არჩევნებზე და ხალხმა აირჩია პრეზიდენტი, ვინც არ უნდა იყოს ის, 29 ოქტომბერს ჩვენ უფრო უკეთესი ვიქნებით. ცოტათი უკეთესი ქვეყანა, იმიტომ რომ ხალხის არჩეულ პრეზიდენტს, რომელიც ხათრით კი არ იქნება არჩეული, არამედ უკან ექნება 1,900,000 ადამიანი ეს მანდატი, მას უჩა ვერ დაურეკავს. და სალომე ზურაბიშვილი ჩვენ ხო უყურებთ, რომ რეალურად თავარი პროკურორის რეჟიმშია. ვერ ბედავს განცხადებების ჩამოყალიბებას, პოზიციების ჩამოყალიბებას, ვიდრე არ გაიგებს ბიძინა რას ფიქრობს. ბიძინას რა უჭერს, ვიდრე არ გაიგებს უჩა რას ფიქრობს და კიდე ის რაღაცა კაც მაინდა ვიღაცეები როყავთ რაღაცა თავიანთი შიდა წრეები. ლევან, რა მინდა კითხო, გვარები, უბრალოდ გვარების მოსმენა კი არა, უშუალოდ ფიგურანტები, რომლებიც ახლა ფონზე დადიან, ხო, მაგაზე მინდა კითხო. ბატონი ვანოჩხარტიშვილი, ირაკლი ჩუბინიშვილი, რომლებიც პირდაპირ ფოტოებზე ჩანს, სრულიად არაუფლება მოსილი პირები. და საინტერესო კიდევ რა არის, იცი? როდესაც და ანზორ ჩუბინიძე კიდევ თქვა და ასე შემდეგ. ეს რაღაცა მონაწილე პირები ქართული ოცნების საკანონმდებლო ნაწილმა, ასე თქვა, შეაფასა რომ ბიზნესის კომუნიკაციის პროცესში არეთიკური იყო ჩაწერა. ყველა საინტერესო რა არის, იცი? არცერთ მათგანი არ შემეკითხავს. არაუფლება მოსილ პირები როგორ შეიძლება აწარმოებდნენ ბიზნეს საუბარ სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის. აქ რო ყოფილიყო პირდაპირ ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთან და ასე შემდეგ, უფლება მოსილი პირები, მაშინ კიდევ შეიძლება იფიქრო, რომ რაღაცა პროცესთან გვაქვს საქმე და ვინმე ხო არ მისცა ინტერპრეტაცია. რას ნიშნავს, როდესაც სრულიად არაუფლება მოსილი პირები, რომლების გვარებით ჩვენ ძალიან უცნაურ ვითარებაში გავი გონეთ მათ შორის პატრიარქის გადაყენების თხოვნა მოთხოვნაში ვანოჩხარტიშვილის სახელი და გვარიც კი. ნახე ამ ქვეყანაში ყველაფერი ესე წდება ეხა და ვიღაცას უნდა და იჯერებს არჩილს, მე სანამ თავის თვალით არ ნახავენ და სანამ ეს ფოტოები არ იყო და სანამ ჩანაწერები არ მოისმინეს, მანამდე არ უნდათ ვიღაცებს თუ დაიჯერონ, ესე ხდება. თუმცა ის რომ მაფიოზური და კლანური მართლობა ამაზე არაერთხელ ფაქტებით გვისაუბრია და გამოძიებაზე მინდა ვთქვა. არჩილ, აი რომელი ხელ, აი რომელი ხელისუფლების განელოდები გამოძიებას ყველაფერს თავი დავანოთ, რომ გადავდოთ ეხლა სხვა გამოძიებები, ხო? იგივე რაფალიანცის საქმე იყო, როსიკეს მარიშვილის საქმე იყო. აი მაჩალიკაშვილის საქმის გამოძიებაც კი არ დაწყებულა და საზოგადოებას დღემდე პასუხი არ აქვს, საერთოდ რა მოხდა 19 წლის ბიჭი, რატო ჩაცხრილეს იმაში, რა ქვია, მძინარე ლოგიში და შემდეგ თქვესო თურმე ტერორისტი იყო და ლიმოკა ქონდა და აღმოჩნდა, რომ არაფერი არ ქონია ამ ბავშვ საწოლში და დღემდე არაფერი არ ვიცით. სარალიძესთან მიმართებაში მამა მიცის კონკრეტული დამნაშავეები და გამოძიება მგარა ვერ დაადგინა. არ დაადგინა არც დამნაშავეები დასაჯა. ყვალიც გააქრო, ის გარაჟის დაანგრია, სადაც ის უნდა ყოფილიყო, რა ქვია, კონკრეტული ასე ვთქვათ არგუმენტები და საბუთები უნდა ქონოდათ და შეეკოცეცებინათ. ყველაფერი გააკეთა გამოძიება იმისთვის, რომ ეს საქმე არ გამოძიებულიყო. დღეს ქვეყანაში მოთავარი მოსამართლე არის ადამიანი, რომელსაც მთელი ერი ებძოდა რა, უკაცრავად, მათ შორის წინა ხელისუფლების წინამდე. აი თქვენ რომ იბძოდით ბატონო არჩილო, ხომ თქვენ კი არ იცახოთ, რომ ლევან ხაბეიშვილი გადადგეს და წავიდეს სადმეო, ხო? აი მათ შორის გირგვლიანის მოსამართლესთან ქონდა პრობლემა. ესეთი ნაგავი ხალხი ადგა და პირდაპირ ასე თქვა, თუ დააწინაურმა ქართულმა ოცნებამ. ეს არის სამწუხარო რეალობა და ჩვენ ახლა ამ ხალხის იმედი გვაქვს და შემდეგ აი თქვენ რომ ებძოდით სისტემას და რაღაცები არ მოგწონდათ არც სასამართლოში მაგალითად, არც პროკურატურის მმართველებით. დღეს ადრე თუ ვიღაცას რაღაცა თქვენი თქმის არ იყოს ოფიციალურ სტატუსში მაინც ქონდა, დღეს ახლა ფარცხალაძე და უჩაალაგებს საერთოდ არაუფლება მოსილი პირები, ხო? და ისინი წყვეტენ ქვეყანაში ბიზნესის ბეცსაც, რაღაცა ხორბლისაც, სიგარეტის ბიზნესს, კვერცხის ბიზნესს და ასე შემდეგ. აი ამ რეალობამდე მივედი და ახლა ვინმეს ჯერავს, რომ თორმე ბიძინა ივანიშვილი გამოვა და მის მარჯვენა ხელს ერთადერთ კაც ჯერ მისი ყარაული რატო უნდა იყოს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი, ეს ვერ გაგვიკვევია, თუმცა მეორე უბედურება ისაა, რომ ახლა თქვენ გონიათ რომ მის ყარაულს დაიჭერს ისა ბიძინა ივანიშვილი და პასუხისგებაში მიცემს, თუ ვანოჩხარტიშვილზე დაიწყებს ახლა იმას, რა ქვია, გამოძიებას, თუ უჭა მამაზაშვილზე. ამის ილუზია აქვს ვინმეს და ამის ჯერავს? ეს ხომ არ მოხდება. ეს არ მოხდება. ეპიზოდებზე საქმე ფორმალურადაც კი არა. და ახლა ნახე, ერთი რამე მინდა კიდე თქვა და ამ ყველაფრის ფონზე თქვენ кай ხალხო, იცით რა, ჩვენ დავიღლებით აქ და ვილაპარაკებთ კორუფციაზე, ამან შეჭამა, იმან შეჭამა. ამ ყველაფრის შედეგი რა არის, იცით? აი მაყურებელს მიმართავ. ამ ყველაფრის შედეგი არის ბატონებო, აი ესეთი მართლობა რო არის ქვეყანაში. პროდუქტები გაგიზვიდათ.
მედიკამენტები გაზვიდა ეგ დროს და გურიაში ვიყავ ქალბატონი მეუბნება და 15 ლარიანი წამალი გაქვთ 40 ლარი უკაცრავად ეს რეალობა გაქვთ თქვენ ბენზინი რომ მიშა იპარავდა თურმე ბჭყალებში ლარს რომ იპარავდა მიშა ის ლარი დაგიმატეს საწვავზე და ახლა ფაქტობრივად ორ მაქსი ფით რასაც იხდიდით პენსია 220 ლარი რომ უნდა გამხდარიყო 6 წელი გავიდა 180 ლარია და დოლარზე თუ გადავიყვათ 20 დოლარი კიდე შემცილებული პენსია გაქვთ ქარხნებს დაკვირდნენ და ვის რაც ჩანდავათ უნდა მაგათი ქარხანა თქვენი ქარხანა მათ შორის ეხა რეგიონზე თქვი ხო ამ ხალხის გურულების ქარხანა იყო არჩილისა რა ქვია თხილი ხო, იმიტომ რომ მოხიკავდა იმ თხილს და კილოში იღებდა 6, 8, 10 ლარს და მაშინ ბიზნესი ეურებოდა მიშასო მონოპოლია აქვს, თორემ 20-ად გაყიდიო. და დღეს ფაროსანამ შეუჭამა ეს თხილი. სახელმწიფო დაეხმარა 72 მილიონი დახარჯეს ფაროსანას ბრძოლაში და 72 ფაროსანას ვერ ნახავთ იმას, რა ქვია, განადგურებულს და ადგილზე რო საუბრობთ ფულის ჭამაზე, დიახა ესეთი ხალხი და მაკრახიძეებისნაირი, ესე იგი გორში არის დეპუტატი, რომელიც ასობით მილიონი ლარის კონტრაქტს იღებს, იმიდა, რა ქვია, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში და ბოლოს კონკურენტი რო არ გამოუშთა, რა თქმა უნდა, ბჭყალებს ჭამაზე ირონიით ვამბობ, ხო? ცოლი ყავს ტენდერებში ისა, რა ქვია, მოწინააღმდეგე არჩი, რა გაუგონარი ამბავი ხდება რა. ის თუ არის დიდი ოლიგარქი და აზიის ქვეყანას წურბერასავი და მილიარდებს პარავს, ეს პატარა 100,000ობი და მილიონობით ლარსი პარავს გორში და პატარა მინიგარქია. გორში, ჩოხატაურში, იქ წახვალეთ დმანიში ოქრიაშვილი, უკაცრავად ეს ოქრიაშვილი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი იყო. და მათ შორის აი ის ხალხი, ვინც ებრძოდა ნაციონალურ მოძრაობას და სააფთიაქო ქსელში მონოპოლიებს. ესეთი ხალხი ქმნიდა. და ის პრობლემა რაც იყო, წინა ხელისუფლების დროს და მათ შორის თქვათ ხო ხალხის ნებით მოხდა არჩევნები ხელისუფლების ცვლება ეს ხალხი ვისაც ებრძოდა დღეს არის ხელისუფლებას და აჯერმე წაშავებენ და სამწუხაროდ რაც კეთდებოდა და ქვეყანა ნაბიჯ-ნაბიჯს ვითარდებოდა რაღაც ინსტიტუციების მიმართულებით ეკონომიკის მიმართულებით ეს სადარი ხალხო კიდე უკან წავედით და ეს ყველაფერი მოიტანა რამ მოიტანა იმან რომ დღეს ქვეყანაში არის ყაჩაღი ივანიშვილი აი რა ქვია მართლობაში თორე ვინმეს თუ გონია ახლა რომ გუგული მაღრაძე ენძელა მაჭავარიანი და ვინმე იქროზია კიდე ვიღაცა დეპუტატები ნახევარ სახელდაგვა ერო არ უცით რამის გადამწყვეტია ძალიან შეცდა რა ქალი გამოვიდა და აგვიგზალა სიგარეტის მოწევა ხალხი ჩუმად ეწევა სიგარეტს სახში და მეორე დღეს ოდაჭირდა ბიზინამ რომ დაავალა იქ გამოვიდა მარიხუანა კულტურაო მარიხუანა კულტურა და გურიაში თხილი არ აღიარეს კულტურად იმათ რა ქვია ეკონომიკის 90% ფაქტობრივად გურიაში და სამეგრელოში ამ ბოლო წლებში თხილზე მოდის 300 მილიონი დაკარგა გლეხმა რომელიც ასე ვთქვათ ამ თხილის გაყიდვიდან შემოდიოდა და გლეხი ჯიბიდან ამოვიდა არჩილ 300 მილიონი ლარი ისედაც გაჭირებული გურია ზამთარში ჩაი ჭაცაყოლებდნენ ასე ხუბრობდნენ გურულები ისე გუჭირდო და ჭადიც აღარა აქვთ უკვე ხო და დღეს ესე იგი, იმის ნაცვლად, რომ აი ამ პრობლემების მოგვარებაზე ფიქრობდნენ, ეკონომიკური წისვლაზე ფიქრობდნენ, მონოპოლიების დაშლაზე ფიქრობდნენ, პენსიების დაზე ფიქრობდნენ, ადამიანის მოვლა პატრონობაზე ფიქრობდნენ, ფიქრობდნენ ყაჩაღობაზე, ძარცვას და ქურდობაზე. რატომ? იმიტომ რომ ამ ხელისუფლებას ბიძინა ივანიშვილს, არანაირი იდეა, არანაირი პატრიოტიზმი. აი ესენი რომ პატრიოტები იყვნენ, ახლა ერთს ვიტყვი და დავასრულებ რა. ეს ხალხი რომ პატრიოტები იყვნენ ხელისუფლებაში ვიცარიან. ძალიან მარტო რამეს ვკითხულობ რა. სალომე ზურაბიშვილს დაუჭერდებ ხარს? პირდაპირ ქვეყნის მოღალატეს, რომელიც აცხადებს, რომ ომი დაიწყო საქართველოს და მისნაირ მოიძებნება რუსეთში და საქართველოს ტრებში და მეტი მთელ მსოფლიოში არავინ არ არის, ვინც იმას იტყვის, რომ ომი დაიწყო საქართველოს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, მართალითაც საკმაოდ მიმძიმს ხოლმე, რომ იმ ადამიანებს მიმართ, რომ ეს მართაც მართლაც შინაგანი წვენა მქონდა და თქვენც თუ მე ადრევე წამოვედი ამ ყველაფრიდან, იმის გამო, რომ ეს შინაგანი წვენა ნაკლები მქონდა, მაგრამ რაღაც გარკვეული შემორჩენილი, მინდა რომ გაგიწიოთ ოპონირება, მაგრამ მე პირადად ამის რესურსი არ მაქვს იმდენად ხედავ თვალნათლივ რაც ჟურნალისტი ვარ დავანებოთ ომეგას ტაიბერიას თემას იმ ერთი წლის განმავლობაში რაც მე გადაცემებში მომიწია ძალიან ბევრ თემასთან შეხება სამწუხაროდ სრულე გულწრფელობით ვეძახი მე არ მაქვს სურვილი რომ ვიყო თქვა ჩვენ რამდენი ბიდა მართველი გუნდის რომელსაც გულშემატკივრობ მათი ოპონენტი მაგრამ პრაქტიკულად დღეს მე ოპოზიციონერი ჟურნალისტი ვარ დღესაც ბევრ ამაზე ასე ძალიან ბევრ ამაზე განსხვავებული პოზიცია გვექნება მაგრამ ამაში კი არის საქმე არჩილ ქვეყანას კარგავთ, აი სრული გულწრფელობით გეუბნები რა. ქვეყანას კარგავთ, დაგიდგები გვერდში, შენ კიდე ჩემი გვერდში დგომა, დაგიდგები. ოღონდ ეს ქვეყანა უნდა გადავარჩინო. რაღაცეები არის, გვერდზე გადასადები და ბრძოლა, ასე ვთქვათ, არის რაღაცა ერთი ხაზი. კარგად გვაკახავ რა. ერთადერთი გაყალბების ასე თქვა ან რომ ვერ გააყალბონ პრევენცია არის ის რომ ხალხი მოვიდეს არჩევნებზე. ძალიან დიდი მადლობა. შეიძლება ერთ ფრაზას დავამატებ უბრალოდ ეს სოფელ მუჟავაში ხიდი არ აქვს და არ აქვს და მოსახლეობა გამოვიდა და პროტესტი გამართა და საერთოდ ბოიკოტს გამოუცხადებთ არჩევნებს. აი მუჟაველებსაც მინდა უთხრა და ყველას.
თუ გონიათ რომ ამითი ხელისუფლებას პროტესტ უცხადებთ, ეგ არის აი ხელისუფლება პირდაპირ მირთმეული საჩუქარი. პირიქით უნდა წახვიდეთ, იმიტომ რომ არ წახვალთ მუჟაველები არჩევნებზე, დაიდება შედეგი, რომ ამორჩევლის აქტიურობა მუჟავაში იყო 100% და 100%-მა ხმამისცა სალომე ზურაბიშვილს. ამიტომ ამას ნუიზავთ. პირიქით პროტესტი გაქვთ, აჩვენეთ რეალურად 100%-იანი აქტიურობა და ეს მოუსწრებს ხელისუფლებას საშუალებას, რომ ყალბი პასპორტების თავისი კარტელზე დაატრიალოს. ხოლოდ სახელმწიფო სერვისისთვის არის ხოლმე ყოველთვის მიგნება. კახა კუკავა და ლევან ხაბეიშვილი იყო ჩემი სტუმარი, კიდევ ერთი სტუმარი.